აბიტურიენტების ციებ-ცხელებამ, ჩემს კონკრეტულ ცხოვრებაში შემოაღწია, იმიტომ რომ წელს ჩემი უფროსი შვილი იყო აბიტურიენტი და ჩააბარა ეროვნული გამოცდები, მეც გავყევი და ამას გარდაც დედაჩემი მუშაობს ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრში და ფრანგული ენის ტესტებს ისიც სხვებთან ერთად ადგენს ხოლმე. ამიტომ ალბათ საკმაოდ ჩახედული ვარ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. იმ ხრივაც რომ ჩემი შვილი იყო აბიტურიენტი, იმ ხრივაც რომ დედაჩემი ტესტებზე მუშაობს და კიდევ იმ ხრივაც რომ მე თვითონ ვარ ადამიანი, რომელმაც, არ ვიცი, სათვალავი ამერია იმდენი რამ ვისწავლე ოფიციალური სისტემებით, შემიძლია უკვე ტაქსისტად დავიწყო მუშაობა. ეს ხუმრობით. 3-4 დიპლომი როა საჭირო ამისთვის, ვიცი. ხო და მოკეთ ხუმრობა იქით იყოს და აბიტურიენტების ჯგუფში დავწერე პოსტი, რომ ვინც დაბალი ქულები მიიღეთ მეთქი და ვერ ჩააბარეთ, ან ცუდი ქულებით აბარებთ და ასე შემდეგ, გახსოვდეთ მეთქი, რომ თქვენ ნიჭიერი ადამიანები ხართ და გაქვთ ულევი შესაძლებლობები და ეს ნიშნები და ეს გამოცდები მეთქი არ საზღვრავს თქვენს ნიჭიერებას. და ასევე პასუხისგებლობა გადავანაწილე და უთხარი მივმართე ამ ბავშვებს, გარდატეხის ასაკში მყოფ ბავშვებს, რომ პასუხისგებლობა მხოლოდ მათზე არ არის. იმიტომ რომ ძალიან ხშირად დასრული ადამიანები სამწუხაროდ არიან ხოლმე ჩამოუყალიბებლები, ანუ დიდ სხეულში და მწოლოვან სხეულში არის ხოლმე ჩამოუყალიბებელი გონება, ძალიან ხშირად. და თავარი სიმპტომი ჩამოუყალიბებელი პიროვნებისა არის პასუხისგებლობის სხვაზე გადატანა. ხო და პარადოქსი ის არის ხოლმე, რომ გარდატეხის ასაკში მყოფი ბავშვები ჯერ კიდე არ არიან ისინი დასრულები, გამოცდებს აბარებენ და მერე ჩაჭრის ან ცუდი ქულის შემთხვევაში ძალიან იტანჯებიან, ანუ პასუხისგებლობას მთლიანად იღებენ იმასაც, რაც მათია და იმასაც, რაც მათი არ არის. და რაც მათი არ არის, ძალიან დიდია. სისტემა არ ვარგა, გარემო არ ვარგა, სოციალური წყობა არ ვარგა, თავდაყირა არის მოწყობილი. ეკონომიკური სიტუაცია საქართველოში საშინელია. ოჯახური სიტუაცია კატასტროფულია. თითქმის აღარ დარჩა ოჯახი, სადაც ძალადობა არ არის, ხო? ძალიან ხშირი არის სამწუხაროდ ეს ძალადობრივი კომუნიკაციის ფორმები ოჯახებში. საერთოდ მოშლილია ყველა სისტემა, მხოლოდ სასკოლო არა, საგანმანათლებლო სასკოლო, გნებავთ თავდაცვის, გნებავთ სასამართლო. საერთოდ ვაქხანალია სამედიცინო. იმ დღეს შემხვდა ერთი ექიმი, ძალიან კარგი ექიმი, რომელიც ჩემი მოგვარია. შეიძლება იცოდეთ, ნეიროქირურგი გიორგი გეგია წერდა, რომ სახელმწიფო საავადმყოფო აღარ დარჩა. ანუ პირობითად ქუჩაში რო წაიქცეს ადამიანი, სანამ არ გაიგებენ, რომ მას ფული აქვს, საავადმყოფოში ვერ დააწვენენ. გესმით ხო, საცხოვრობთ. ანუ ჯერ გარკვევა მიმდინარეობს ის, როცა ძირს გდია უგონო მდგომარეობაში, რომ აბა ფული აქვს, რომ გადაიხადოს კურნალობა და თუ არა აქვს, საერთოდ არ გაგვაჩნია არანაირი დაწესებულება, სადაც ეს ადამიანი დაწვება. გესმით ხო, რა ქვეყანაში ვცხოვრობთ? ანუ ეს არის ოფიციალურად ასეა. ჩვენ უბრალოდ რაღაცას შევეჩვიეთ და რაღაცაერთ ესე წარმოგვიდგენია, რომ ფული ყოველთვის გვექნება, მაგრამ როდის იქნება ეგ სიტუაცია, რომ შეიძლება იმ ქუჩაში ჩვენი ახლობელი ან თვითონ საკუთარი თავი აღმოჩნდეს, არ ვიცით. მაგრამ ამაზე არ ფიქრობს, არ ვიცი რატო არ ფიქრობს ქართველი ხალხი, მაგრამ მე ვარ ვიცი როგორ არა. პასუხისგებლობის დეფიციტი ისევ, მაგრამ სამაგიეროდ. ჩვენ ძალიან კარგად შეგვიძლია, რომ პასუხისგებლობა დავაკისროთ 17-18 წლის ხალხს, რომ რატო ვერ დადეს მათ საუკეთესო შედეგები ეროვნულ გამოცდებზე. და ეხლა მოდი აღწერ რა პირობებში არის ეს გარდატეხის ასაკში მყოფი ხალხი, ვისაც ჩვენი მშობლები თუ მასწავლებლები თუ ვინც გნებავთ, მთელ პასუხისგებლობას აკისრებენ. მე არ ვამბობ, რომ მათ საერთოდ არ აქვთ რაიმე პასუხისგებლობა, მაგრამ 100%-იან პასუხისგებლობას აკისრებენ იმაზე, რომ და ეხლა ჯგუფში რო დავპოსტე ეს, რომ თქვენ ნიჭიერები ხართ მეთქი და ეს არ დაგავიწყდეთ. ქვეშ მიწერს ხალხი, უმრავლესობა წერენ, რომ ესენი ზარმაცები არიან, სხვებმა რომ მიიღეს კაი ქულები, ესე იგი ყოფილა შესაძლებელი ამ გარემოში, ხო? კაი ქულების მიღება. ესენი ზარმაცები არიან, თვითონ ბავშვმა თუ არ მოინდომა მასწავლებელმა რა აქნას, და ყველაფერი ბავშვების ბრალია, ვიღაცამ დამიწერა, რომ მე კარგად ვსწავლობდიო და მთელი ჩემი კლასი ხმაურობდაო.
და ხელს მიშლიდნენ, რომ კარგად სწავლაშიო ეს მოხმაურე ბავშვებიო და მათი ბრალიაო, რომ თვითონაც ვერ ისწავლესო. მერე მასწავლებლებიო თურმე დილიდან საღამომდეო კარგად იქცევიან, ყველაფერს კარგად ხსნიანო. ჯერ მე არსად დამიდანაშაულებია მასწავლებლები, იმიტომ რომ ესეც წაკითხულიდან აზრის გამოტანის ამბავი არის, ეგ არსად არ დამიწერია და მაინც ეგრე მიიღეს. მე როცა დავწერე, რომ სისტემა არ ვარგა, ამათ ნახე რახან თქვი, რომ ბავშვები ნიჭიერები არიან და სისტემა არ ვარგა, ეგრევე ჩათვალეს, რომ გულისხმობ, რომ მასწავლებლები არ ვარგანან და ეს არსად არ მithქვამს. მასწავლებელიც არის სისტემის ნაწილი. სისტემა რო არ ვარგა, ეს მასწავლებელზეც ვრცელდება. ანუ მასწავლებელიც მსხვერპლი არის მანდ. მე არსად არ მithქვამს, რომ მასწავლებელი საშინელებაა. იმიტომ რომ საერთოდ არ მახასიათებს, რომ პასუხისგებლობა რომელიმე ერთ მხარეზე დავდო, ვიცი რომ ეგ შეუძლებელია, ხო? მაშ რა ვიგულისხმე ახლა კონკრეტულად. ახლა ნახეთ როგორი სიტუაცია ეს თელ სოფლიოში არის, ახლა რასაც ვიტყვი. სასკოლო სისტემა არ შეცვლილა. აღარც ვიცი რამდენი საუკუნის მანძილზე. ერთადერთი რაც დეტალი, რაც შეიცვალა სასკოლო სისტემაში, დღეს ისიც, ჩემ ბავშვობაში ჯერ კიდე იყო. აღარ არის ფიზიკური დასჯა. ფიზიკური დასჯის გარდა დანარჩენი არაფერი არ შეცვლილა. შეფასება იგივეა. გაკვეთილების მოწყობა იგივეა. სწავლების მეთოდი, პროცესი, თავიდან A-დან B-მდე, აი მთლიანად მთელი სისტემა არის იგივე. წარმოიდგინეთ, ერთადერთი რაც შეიცვალა, ანუ ამდენი საუკუნის განმავლობაში მას მერე რაც სკოლა საერთოდ წარმოიშვა როგორც ფენომენი, არის რომ ფიზიკური დასჯა ამოვიღეთ. ისიც ეხლა ამოვიღეთ რა, 10 წელია. მანამდე იყო ფიზიკური დასჯაც. ეხლა ეს ერთი მხარე, ხო? და ეხლა კითხვა ისმის, რომ ამდენი საუკუნე რო გადიოდა და მაგალითად ჯერ რო ისა ცეცხლიენთო, მერე სანთელი რო გამოიგონა ადამიანმა და მერე ლამპა რო გამოიგონა ნავთის და მერე კიდე რაღაცები გამოიგონა და ეხლა დღეს რო შუქი გვინთია აქ და ეხლა უკვე მზის პანელები გვაქვს და შეგვიძლია საკუთარი შუქი ჩვენ თვითონ ვაწარმოოთ. ეს როგორ შეიცვალა, ხედავთ ხო? ანუ კომუნიკაცია, ადრე წერილს მტრედს აბავდნენ და გაფრინდებოდა ეს მტრედი და ღმერთმა უწყის რას იზავდა. მერე იყო ფოსტა იყო და კაცი ჩაიდებდა ჯიბეში და მიქონდა ეს წერილი. მერე იყო რომ ტელეფონი გამოიგონეს და ეშმაკისეულიაო დაიწყეს, მაგრამ ნუ ახლა დღეს უკვე სასულიერო პირების ჩვეულებრივ ვიყენებენ. მერე უკვე ფიჭური გამოიგონეს და დღეს ახლა მე ლაივში ვზივარ და თქვენ გეკონტაქტებით და არ ვიცი ვინ საიდან მისმენთ, მაგრამ სოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან შეიძლება რომ იყოს ადამიანი ახლა ჩართული და ხედავდეს კიდეც, მხოლოდ კი არ მისმენდეს. და ეს ამხელა ცვლილებები რომ განიცადა ამ ყველაფერმა და პროგრესი, ხო? კითხვა ხო ისმის, აი სკოლაში რა მოხდა? ან განათლების სისტემაში რა შეიცვალა, აბა მითხარით. მე ვერაფერს ვერ ვხედავ ფუნდამენტურ ცვლილებას. კიდევ გავიმეორებ, ერთადერთი რაც ადამიანმა ისწავლა ამდენი საუკუნის მანძილზე, მიხვდა რომ ფიზიკური დასჯა არ შეიძლებოდა. მორჩა ამის იქით სკოლაში არაფერი არ შეცვლა და როგორ მოხდა ეს, რა არის აქ, ხო? ეს ერთი მხარე, ეს მთელი მსოფლიოს სკოლებს ეხება, მარტო ქართულს არა. ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას. ეხლა ამ საკითხზე კიდევ არის ნეირომეცნიერული და ნეიროფსიქოლოგიის დასკვნა. დღეს გამოტანილი და როგორი დასკვნა არის ეს. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ბავშვი ჩასახვის მომენტიდან ბუნების, ასე ვთქვათ, კარნახით, იქ დნმ-ის კარნახით, იქ რაც გნებავთ, ხო? პირდაპირ მიბმული არის ძალიან ღრმა ევოლუციურ ჯაჭვს. ანუ რას გულისხმობ ახლა ამას? ბავშვი რო იბადება მაგალითად, ხო? იმან კი არ იცის, რომ სიტყვაზე უნდა ჭამოს. ეს ინფორმაცია მასში დევს, რომ უნდა შეჭამოს რა, ინსტინქტურად. შივდება იქ რაღაცა ტუჩებზე ის უაქტიურდება ნეირონები. ძუძუ მწოვარაა ხო ადამიანი, მერე ძუძუს მოწოვს ეს ის, ანუ ეს ყველაფერი ჩადებულია, ამაზე არ უწევს ბავშვს აზროვნება. ასეთივე ძალიან აქტიური ჩადებით მოცემული არის და საჭიროა ეს. ანუ ახალშობილი ბავშვი არასაჭიროს არაფერს არ აკეთებს. იქ პირდაპირ ნეირობიოლოგია არის ზედაპირზე ამოსული, ესე კი არ არის რომ ჩვენ გავწვრთენით ან რაღაცა, არა. აი პირდაპირ ბუნება გვესაუბრება რა, რაც ჭირდება იმას აკეთებს. ტირის საჭიროა ტირილი, ძინავს საჭიროა ძილი, ჭამს საჭიროა. ნახეთ, სულ საჭიროებაზე არის მიბმული ახალშობილი ბავშვი. იქ ჯერ რაღაცა გავერთობი და ის არ არსებობს. ჩვენ გვგონია რომ ერთობა ბავშვი, მაგრამ სინამდვილეში 3 წლის ბავშვი კი არ ერთობა, ის სამყაროს იმეცნებს და ნეირონულ ბმებს ივითარებს თავში და ასე შემდეგ. ანუ ეს ჩვენი გადასახედის დასრული ხალხის არის, რომ იატაკზე რომ დახოხავს ერთობა და კი არ ერთობა ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს იმისათვის, რომ განვითარდეს რა. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი 5-6 წელიწადი ადამიანის ცხოვრებაში, აი პირდაპირ მიბმულია
7-იც. ეხლა საერთოდ დავაარსებობს რომ 12, მაგრამ აი 7 წელი 100%-იანი ბავშვი, რასაც აკეთებს, ეს ყველაფერი არის საჭიროება. საჭიროებით ნაკარნახევია. ეს არ არის კაპრიზი ან ასე შემდეგ. და რა არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი საჭიროება, რაც ადამიანს აქვს დაბადებიდან. და ყველაზე დიდი საჭიროება ადამიანს აქვს ყველა ცოცხალ ორგანიზმს შორის. ესეც დადგენილია მეცნიერულად. ეს არის კონტაქტი, კომუნიკაცია. ჩვენ ერთმანეთთან საუბრით, თამაშით, განხილვით, კონფლიქტით, დაპირისპირებით, გნებათ ხელჩართულ დაპირისპირებას აკეთებენ ხოლმე ბავშვები, ხო? იმ ასაკში ესეა, ნორმალურია ეს. იქ არის კბენებიც არის ზოგჯერ, ხელის დარტყმა არის და ასე შემთხვევით მოწიწყვნა. იმ პატარა ასაკში ეს აბსოლუტური ნორმაა, ხო? და ეს მეცაც გეტყვით, არათუ ნორმაა, იმ ასაკისათვის საჭიროებაა ისევ. ახლა შეხებით სწავლობს სამყაროს, ხო? და მას ძალიან სჭირდება ერთი კომუნიკაცია და მეორე მოძრაობა. მთელი სისტემაა, ესე იგი მომართულია რომ იმოძრაოს. ადამიანი რომ დაიბადება იმ წამიდან. პატარა ახალშობილი ბავშვი რომელიც ჯერ ვერ დადის, ხელებს და ფეხებს იქნევს რაც ძალი და ღონე აქვს, იმიტომ რომ კუნთებს ავითარებს. ევოლუციურად თუ შევხედავთ, ის ბავშვები, ვინც არ აქნია ხელფეხი, მათ მერე ფეხი ვერ აიდგეს და ასე შემდეგ და ეგ გენი ნელ-ნელა ამოვარდა. ანუ ჩვენ ისეთი გენი გვაქვს ახლა მოცემული დღესდღეობით, რომელი გენიც კარნახობდა მომგებიან ქცევას ბავშვს. ამიტომ პირდაპირ გენეტიკა გესაუბრება, აი დაიბადა ხო, ამოძრავებს ხელფეხს, ესე იგი საჭიროა. ეხლა დღესდღეობით ახალშობილი ბავშვი ხელფეხს თუ არ აქნევს, წაიყვანენ აუცილებლად ექიმთან, გასინჯავს ის ნეირო განვითარებას და ასე შემდეგ და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ისევ ბავშვმა ხელფეხის ქნება აღადგინოს. საუბარი მაქვს ახალშობილ ბავშვზე, ხო? და ასეთივე მოძრაობის და კონტაქტის, ასე ვთქვათ, 100%-იანი საჭიროება უდგას ბავშვს, როცა ჩვენი შეყვავს სკოლაში. და პირველივე კლასში ვაიძულებთ, რომ გაჩერდეს პირველი დავალება, გაჩერდი. და მეორე დავალება, გაჩუმდი. ხმა არ ამოიღო, არ გავიგო, რომ შენს თანაკლასსაც დაელაპარაკო. ნუ ელაპარაკები და კითხვები დამისვი გაკვეთილის ბოლოს. მე უნდა ვილაპარაკო ჯერ მონოლოგი. ნახე, ეს არის სკოლის სისტემა. ძალიან, როგორ გითხრათ, სტანდარტულად ასეა. თუ ეხა ვინმე მეტყვის რომ მე სხვანაირი ვარ, მე სკოლაში ვასწავლი, ან ჩემ შვილს სხვანაირი მასწავლებელი ყავს, გილოცავთ. ეგ მე ჩემ შვილსაც ყავს უმცროს ეხლა არაჩვეულებრივი მასწავლებელი სკოლაში, რომელიც ყველა მის კითხვას პასუხობს და ელაპარაკებიან ერთმანეთს და სხვა ბავშვებიც საუბრობენ და ანუ მთელი კლასი ჩართულია ლაპარაკში. მასწავლებელი აშკარად გრძნობს, არ ვიცი ინტუიციით, არ ვიცი განათლებით ან ორივეთი ერთად, რომ ბავშვებისთვის ეს ლაპარაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. რომ ერთმანეთსაც ელაპარაკონ და არ უკრძალავს რა, მაგრამ ეს არის ინდივიდუალური შემთხვევა და თან გაუმართლა, რომ 12 ბავშვი ყავს კლასში, ესე მოხდა. შეიძლება და 30 ყოლოდა. და მეორე ხო ეხა მასწავლებელი, რომელსაც 30 ან 40 ბავშვი ყავს კლასში, შენ რო იმას ეხა დაავალო, რომ აცადე ამ ბავშვებს თამაში და ლაპარაკი და ერთმანეთთან კომუნიკაცია, ეს მასწავლებელი სისტემის ხვერპლია, იმიტომ როგორ წარმოგიდგენიათ, აბა? მე ცოცხალი ადამიანი ვზივარ და 30 ბავშვი გიჟებივით ასე დარბიან ოთახში, თამაშობენ ერთმანეთს, ხო გავგიჟდები და თან ღმერთმა უწყის იქ რა მოხდება, მე როგორ გავაკონტროლო, რომ მათ უსაფრთხოებაზე როგორ ვიზრუნო, ელემენტარული. ეს არის შეუძლებელი. ამიტომაც ის ფაქტი, რომ მასწავლებელი ეუბნება გაჩუმდი, დაჯექი, ნუ მოძრაობ, ხმას ნუ იღებ, ისევ სისტემური პრობლემაა. ეს რო არ გააკეთოს, მაშინ არ ვიცი, შეიძლება ცხვირპირი დაილეწონ ბავშვებმა. 30 ბავშვს როგორ გააკონტროლებ ეგრე, ხო? ან მაშინ სპეციალური მომზადება გინდა. ეგეთი მომზადება ჩვენ მასწავლებლებს არ გაუვლიათ. მე არ ამგონია. არავის უზრუნია ამაზე. ხო და ეს 30 ბავშვი ნახეთ, ორი ძირითადი ინსტინქტი ქონდა რა, მთავარი ინსტინქტი, რომელიც ბუნებამ უკარნახა. ერთი იმოძრავე და ვერ ჩერდებიან. აი ზარი რო დაირეკება, გიჟებივით გარბიან ხოლმე და ჩვენთან კიდე არაუშავს შესვენებაზე სირბილის იმას აძლევენ საშუალებას და ევროპულ სკოლებში მაგალითად ეგეც აკრძალულია. ითვლება, რომ წყნარად უნდა გავიდეს. ანუ თავიდანვე ძალიან თრგუნავენ ამ ძალიან მნიშვნელოვან ინსტინქტს, რომელიც მინდა გითხრათ, მოძრაობის დათრგუნა პირდაპირ დეპრესიისკენ ბიძგება არის ადამიანის. ანუ ენერგიას აკავებინებს შიგნით. დეპრესია იცით რა არის? ადრე მკითხეს. შეკავებული ენერგია, რომელსაც ადამიანი ანუ ენერგიას ახასიათებს დენადობა, ნაკადია. გაცვლა მიდის რა გარე სამყაროსთან ენერგიის, რომელიც ადამიანს ეძლევა და თუ გნებავთ სახარებიდანაც მოვიტან, როცა ტალანტს აძლევს ღმერთი,
ტალანტს ერთს აძლევს ვიღაცას აძლევს 10-ს, ვიღაცას 100-ს, აღარ მახსოვს ზუსტი რიცხვები და ის ერთი ადამიანი, ვისაც ეს ტალანტი მიწაში ჩაფლო, ხო? ანუ უმოძრაობაში დატოვა, ნახეთ რა გააკეთა, ჩაფლა მიწაში. ჩაკეტა. განდევნა ფსიქოლოგიის ენაზე რო გითხრათ, განდევნა მოიცილა თავიდან, რომ ესეც არ დავკარგოო, ხო? იქ ესეთი ახსნა არის რაციონალიზაციით. და ზუსტად იმაზე განრისხდება ღმერთი და ვინც 10 ქონდა და ივაჭრა გაამრავლა, 100 ქონდა და ივაჭრა იმანაც გაამრავლა. და აქ რაზეა იცით საუბარი რეალურად რომ შევხედოთ. რომ ენერგია რომელიც წარმოიქმნება ჩვენ სხეულში წარმოიქმნება ჯერ თავიდან თავდაპირველად და მერე ვრცელდება. ხო ეს უნდა დაიხარჯოს. არ ვიცი, ნებისმიერი ენერგია, ხო და ერთ-ერთი მთავარი ენერგია ბავშვობაში რაც ყველას გქონდა აბსოლუტურად, აი ბავშვი არ დადის, ვინც ჯამრთელია და ესე არ არის მოძრაობა. ეხლა ნახეთ, სკოლა ხო შეუზღუდავს მოძრაობას, მერე უკვე სოციალური თუ ზდილობის თუ ამის თუ იმის წესები მოდის. რომელიც ეუბნება ხელებით არ ილაპარაკო, რაღაც როზი ხარ ესე გააკეთე, ხელი ისე აიწიე, ფეხი ასე გაწიე, ფეხს ნუ ამოძრავებ, ხელს ნუ ამოძრავებ, თავს ნუ ამოძრავებ, თვალები ძირს დახარე, ნუ ლაპარაკობ, პირს ნუ აღებ. ანუ ძალიან ბევრ ბრძანებას ვეუბნებით 6-7 წლის ბავშვს და ვთხოვთ რომ იყოს სრულყოფილად ზრდილობიანი და ამას თუ მოსდევს ის რომ მას ეშინია, რომ დაისჯება მწარეთ. ეს დაჟე აუცილებლად ფიზიკური არ არის, შეიძლება მორალურად ვსჯიდეთ. მორალს უკითხავდეთ, რავი, აი მშობელი დადგეს და 5 საათი ეუბნებოდეს, რომ არც კი გსხვენია, შენ სამარცხვინო ხარ, ჩვენ ოჯახს არ ცხვენ, როგორ გაბედე, ხმამაღლა რატო გაიცინე, რო იცინი ხარ პირზე ხელი რატო არ მიიფარე, თავხედო უზდელო, ამის მსგავსო, იმის მსგავსო, შენი ჯიში ესე და ისე, შენი გენეტიკა ძალიან შორს შეიძლება ეს წავიდეს, ეს საუბარი. და ისეთივე მტკივნეულია, როგორც ფიზიკური დასჯა. ან მეტად. იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ ენით დაკოდილი, ხო? სულხან-საბას რომ ცული რო ჩაარტყა ის გამიმფრთელდაო და ენით რო დამკოდა შენმა ცოლმა ეგ არაო, ხო? აი ესეა. ხო და თან ენით დაკოდილი არის რა, ეგეც საინტერესო სიტყვა არის. ანუ ეს ენერგიის ნაკადი ნახეთ, ეს ფროიდის ენაზე რო გითხრათ, ლიბიდოა, ხო? რომელიც მოძრაობს სამყაროში, გამოდის ცოცხალია და ჩარტყმა მიდის ამისი დაკოდვა. გაჩერდი. და კარგი შეიკავებს თავს, თქვენ გონიათ ვერ შეიკავებს, იმიტომ შიშია იქით. ძალიან დიდი შიში მორალური ზეწოლის. რომელსაც ესე ბავშვი თავის სიტყვებით კი არ გეტყვით, რომ მე მეშინიაო, არ იტყვის ამას, ჯერეთი არც ცნობიერდება შეიძლება. და ამ შიშის გამო ამ თავარ ერთ ინსტინქტს უკვე მოუჭირა. ჩაკეტა თავის თავში, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ეს ხო ჩაკეტა. ერთმანეთთან კომუნიკაცია და საუბარი ხო აიკრძალა. და ეხლა აი ამ პირობებში, როცა ორი ყველაზე მთავარი ინსტინქტი დარჩა ფრუსტრირებული, დაკოდილი, შებოჭილი და კიდევ ვიმეორებ, რომ მასწავლებლების ბრალი კი არ არის ეს, როგორც იქ დამიწერეს, რომ მასწავლებლებს აბრალებ. მე არც არ ვაბრალებ. რა სისტემაშიც არიან ეს მასწავლებლები, ისე ფუნქციონირებენ, აბა როგორ. მეტროში რო ჩადიხართ, ბალეტს ცეკვავთ იქა? ვერ იცეკვებ იქ ბალეტს, ხო? ეს არის მასწავლებელს მოთხოვო დღეს პასუხისგებლობა. ანუ გამოდის, რომ ბალეტი უნდა ეცეკვა და როგორ იცეკვოს მეტროა. ხო, აი ესეა რა, მეტრო მოუწყვეს და მეტროში რო ჩავიდა, უნდა იმგზავროს იქ ბალეტის ცეკვას ვერ დაიწყებს. ხო და აი ეს ორი ინსტინქტი მთავარი ხო დაუთქუნეთ და ეხა ვითხოვთ ამ ბავშვისგან, რომ მას ქონდეს სწავლის სურვილი. ნახე ხო საინტერესოა, რომ მე სწავლა მინდა, მაინტერესებს წიგნში რა წერია, მაინტერესებს დაფაზე რა წერია, უსმენ მასწავლებელს გულის ყურით და ვიმახსოვრებ რა მითხრა, ვაანალიზებ, აქტიური ვარ, როგორ გითხრა, ჩართული ვარ პროცესში, ენთუზიაზმზე ვარ, ოპტიმიზმი მაქვს, ენერგია მაქვს, ამას ვაკეთებ, იმას ვაკეთებ, აი ესე ვარ რა. ანუ ითხოვენ ამ დათრგუნული ადამიანისგან, რომ იყოს ფრთაგაშლილი, უხეშად რო გითხრათ რა. და ეს თან 6-7 წლის ასაკში, როდესაც რესურსები არის, ერთის მხრივ ულევი და მეორეს მხრივ გაუცნობიერებელი, აბსოლუტურად. და პლუს ბავშვს ახლა 6-7 წლის ასაკში დამოუკიდებლობა არ გააჩნია. ვერც ექნება, ხო? მშობელზეა მიჯაჭვული. ეს ახლა დასაწყისია ამბავის. ეხლა ნახეთ როგორ არის რაღაცაეთ ლატენტურ პერიოდს ეძახის ამას ფროიდი. რაღაცა ასაკში ბავშვი თითქოს მოთმინების, დაყოვნების რეჟიმშია, რომ აი გავიზრდები და მერე. ეს ფიქრი ყველას გემახსოვრებათ რა, ბავშვობიდან, რომ აი, კაი, ოკეი, ნუ გასაგებია ეხლა რა ვქნა. გავიზრდები და ამას ვიზავ, იმას ვიზავ, ამას ვიზავ, ხო? ეს გემახსოვრებათ, ეგ განცდა, ფიქრი რომც არ ყოფილიყო.
მაგრამ რა ხდება, იცით, რომ ეს ამდენი წელი, სკოლა 11 წელი გრძელდება. ეს კი არ არის, რომ 1 წელი იჯდა სკამზე გაუძლებლად და 2 წელი იჯდა. არა, 11 წელი გრძელდება და მე რა თქმა უნდა ვერ დაჯდება გაუძლებლად სკამზე. ეგ ვერ მოხერხდება. დასაწყისში შევა დიდი შიშის გამო ეს შეიკავს, მაგრამ მოვა ეხლა 11, 12, 13 წლის ასაკი აჯანყების და ამბოხის და ვეღარ გაჩერდება ეგ სკამზე და ვერც ლაპარაკს ვერავინ დაუშლის უკვე. ყოველ შემთხვევაში უმეტესი ნაწილი ამ გარღვევას გააკეთებს რა. ხო და ეხლა რა ხდება? ეს კომუნიკაცია და მოძრაობა, ეს ორი დრაივი, რაც მე ახლა აღწერეთ, რომ კიდე არის, რომ მომინდეს უამრავ სხვა საშინელებაც მოგიყვებით. ეს არის ბაზა ორი, ხო? ეს არის ორი გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, უნარი, რითიც ადამიანი ცხოვრებას აიშენებს. თქვენ წარმოგიდგენიათ? კომუნიკაცია, ანუ საუბარი, კონტაქტი, ინფორმაციის ეფექტური მიწოდება და გაცვლა, რაღაცა გაგება იმის რა მითხრეს, ცოტა სხვანაირად მოსმენა, რომ მარტო სიტყვებზე არ მივეჯაჭო, რომ მაგალითად ადამიანი რომ ლანძღავს, შეიძლება ამ დროს გული ტკივა, ნახე? და ეს გულის ტკივილი ტირილში ვერ გადადის, იმიტომ რომ აკრძალულია, ძალიან ხშირია და იმიტომ გეუბნებით ამ მაგალითს. და ამიტომ ლანძღვაში გადმოდის რა. ითარგმნება, რომ რაღაცნაირად განთავისუფლდეს და მე თუ მგონია, რომ ეს ადამიანი უბრალოდ მლანძღავს, იმიტომ რომ სიტყვებს უსმენს, სხვა არის. და თუ ემოციური ინტელექტი გვერდზე მოყვება და ხვდები, რომ ეს სინამდვილეში ტირის, სხვა არის, სხვა რეალობაში ვარ, ნახე და სხვა გადაწყვეტილებებს მივიღებ. ასევე ბიზნესში ადამიანი რომ ეკითხება, ესეთი მაგალითიც ხშირია, რომ თქვენ რამდენად როგორ გითხრა უზრუნველყოფთ ამას ან იმას, ან რამდენად არ ვიცი, გაქვთ საშუალება რომ ესა და ეს გააკეთოთ, ხო? აი კონკრეტულ იმას რომ ეკითხება, მე შეიძლება უხსნი, რომ კი გვაქვს ამის საშუალება რომ ესა და ეს გავაკეთოთ. და სინამდვილეში შეიძლება ვერ მისვავს თავარ კითხვას, ზდილობის ამის ან იმის გამო. და ის ნერვიულობს, რომ მე აფერისტი ხო არ ვარ, ფულს რო გადამიხდის, ხო არ მოვკიდებ ამ ფულს და გავიქცევი, მაგრამ ამას ვერ მკითხავს, ნახე? და ემოციური ინტელექტი თუ მაქვს, მე ვიცი, რომ ეს ადამიანი სინამდვილეში ამას მეკითხება, ამოვიცნობ, რაზე ნერვიულობს. თუ არა მაქვს, მე შემიძლია დავუწყო, რომ აი ჩვენ პასუხისმგებლობას ესე და ესე ვიღებთ, აი ჩვენ ვებსაიტზე შეხვალთ და იქ ნახავთ ამას და იმას და ის უფრო და უფრო ნერვიულდება. იმიტომ რომ თავარ კითხვას ვერ მისვავს, ტაბუადებს ამ კითხვას, რომ მითხას ახლა აფერისტი ხარ, ამას ხო არ მკითხავს, ვერ მკითხავს. და ამიტომ მეკითხება ზდილობიანად მიახლოებულს და მე ვერ ხვდები და იქ მივყვები რა. ხვდებით ხო? და რატო ხდება ესეთი აცდენები და რატო არის დღეს აი ფსიქოლოგიაში ძალიან ხშირად ადამიანი მეუბნება, რომ მაქვს კომუნიკაციის პრობლემა. ალბათ ბევრ ჩემ კოლეგასაც ეუბნებიან. და კიდევ ახალ თაობაში არის, რომ პირდაპირი კონტაქტი არ უნდათ ხოლმე, ნახე, ერიდებიან ერთმანეთს. ну მესიჯით მიწერა კი ბატონო, მაგრამ ეხა შევხვდი და დავილაპარაკეთ ან თუნდაც ვიდეოთი დავრეკეთ, ვერა. ეგ არ გვინდა. ან ერთ-ერთზე შევხვდით კი ბატონო და 10 კაცი შევიკრიბეთ საშინელებაა. და ესეთი სიტუაცია წარმოიქმნა, იმიტომ რომ ეს კონტაქტის იმპულსი და კონტაქტის უნარჩვევა როცა უნდა ჩამოყალიბებულიყო, იმ ასაკში ჩვენ უთხარით, რომ სკამზე დაჯექი და ნუ მოძრაობო. ფაქტია, რომ ეს გავაკეთეთ. ეხლა ამაზე პასუხისგებლობას აიღებს ვინმე, არ აიღებს, ეგ სხვა თემა არის. კაი, გავაგზავნოთ ეხლა თავგადასავალი, რასაც გადის აბიტურიენტი, სანამ აბიტურიენტი გახდება. ну პირველი მეორე კლასი გავიგეთ რა მოხდა. ეხლა გავაგზავნოთ კიდე რა ხდება სკოლაში. ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი არის ჩვენ რა, ალბათ ფსიქოლოგებმა არ ვიცი. ну გარკვეულმა ნაწილმა, ვისაც ეს აინტერესებს, მეცნიერული ფაქტებით ვიცით, რომ ადამიანი არის ინდივიდუალური არსება. ანუ ყველა ადამიანს აქვს თავისი ნიჭები, თავისი სისუსტეები, თავისი უნარები, ინტერესები, რომელსაც როდესაც ორ მთავარ ინსტინქტს გიზღუდავს გარემო, ძალიან რთულია ცნობის მოყარე დარჩე. ვეღარ დარჩები ცნობის მოყარე, იმიტომ რომ გეუბნებიან, რომ თვალებში თუ იყურები, უზდელი ხარ, კითხვას თუ სვამ, თავხედი ხარ, რაღაც ხელს თუ ადებ, ფუფ, ჭუჭყიანია, მოძრაობა თუ გინდა, ეს გაჩერდის სკამზე დაჯექი და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი რაც მე მინდა და მაინტერესებს, ჩამიკლეს, ხო? უხეშად რო გითხრათ. ხო და ეხლა მე თან ცნობის მოყარე დავჩე, თან კითხვის დასვის უფლება არა მაქვს, მეგობართან საუბრის უფლება, ეგრე არ გამოვა. მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა, დაცვის მექანიზმების წყალობით, რომელიც ადამიანს მაგრად იცავს,
იმიტომაც ქვია დაცვის მექანიზმი. ეხლა დასრულ ასაკში ძალიან ცდილობენ ხოლმე, რომ დაცვის მექანიზმისგან განთავისუფლდნენ ადამიანები. რადგან დამოუკიდებელი როცა ხარ, პრინციპში აღარ გჭირდება დაცვა. მართლა შეგიძლია თავი დაიცვა რეალობაში და არა მექანიზმით დაიცვა, ხო? არის განსხვავება, მაგრამ ბავშვობაში ეგ არ შეგვიძლია. ამიტომაც დაცვის მექანიზმი გააქტიურდება და ეხლა ბავშვი რას გააკეთებს დაახლოებით მე-3-4 კლასიდან. მანამდეც, რა თქმა უნდა, მაგრამ აი უხეშად რო აღწერო. გაკვეთილზე ზის, თავს აქნევს, რომ ვითომ უსმენს მასწავლებელს და ფიქრობს იმაზე, რაც მას მართლა აინტერესებს. რამდენს გამოგიცდიათ ეგ, ალბათ ძალიან ბევრს. ამ ფანჯრიდან იყურება და უყურებს, რომ ეგ ჩიტები გალობენ, რაღაცა ხიდან ხეზე მიფრინავენ, მოფრინავენ, ჟივილ-ხივილია რა ეზოში. ან შეიძლება იხსენებს მულტფილმში რა ნახა და ფანტაზირებს ამაზე, დილას უყურე მულტფილმს, მერე ესე გაგრძელდა, ისე გამოგრძელდა, ასე შემდეგ. ან საერთოდ თავის წარმოსახვით სამყაროში განსეძებს კუნძულზე. ნახეთ, ეს მისი ნამდვილი ცნობის მოყარეობა, რომ გარე სამყაროში არ დაკმაყოფილდა, ჩვენ რა ვიცით ახლა ისევ ფსიქოლოგიიდან, რომ თუ გარე სამყარო მეწყალს არ მაძლევს, მეწყალი დამესიზმრება. ან წყალზე ვიფიქრებ და ვიოცნებებ და ზის და ფიქრობს. ამასობაში რა თქმა უნდა მასწავლებელს არც უსმენს და ვერც ვერაფერს გაიგებს იქ. ეს ერთი ვარიანტი. ხა მეორე ვარიანტია, რომ სტრატეგიებია ნახეთ ეს გადარჩენის. მეორე ვარიანტი არის, რომ მოდი მე ხა ყველაფერს შევასრულებ, რასაც მეუბნებიან და კარგი გოგო ან კარგი ბიჭი ვიქნები. ეს მინდა გითხრათ ყველაზე სახიფათო გზა არის, მაგრამ ეს თავდაცვა არის. და ეს ბავშვი მთლიანად ადაპტირდება, ზუსტად ისე დაჯდება სკამზე, როგორც უთხრეს, ხელს ისე აიწევს, დილობიანი იქნება, 5-ოსანი იქნება თუ 10-ოსანი, რაღაცა ცხრიანი თუ მიიღო ცრემლებს და აღვარღვარებს, იმიტომ რომ საშინლად გული ეტკინება, იმიტომ რომ ეშინია, რომ იღუპება. ჩვენ ვერ ხვდებით ამას და მაგხელა ბავშვი, როცა ცუდ ნიშანზე ტირის, მას ძალიან დიდი შიში აქვს, რომ დაიღუპა რა, იღუპება ახლა ადამიანი. და ამიტომაც ტირის. და ანუ ყველაფერს შეეწყობა, ასე ვთქვათ, და ისწავლის, დაიმახსოვრებს, დაიზეპირებს, ეროვნულ გამოცდებს ჩააბარებს გადასარევად, მინდა გითხრათ. შეიძლება თვითონ იმეცადინოს სახლში. მაგრამ ამ დროს იცით რა ხდება, ის ნამდვილი მე, რომელსაც მოძრაობა და ლაპარაკი უნდა და უხეშად რო გითხრათ. კიდე არის ბევრი რამ, ცეკვა უნდა და თამაში უნდა და რაღაცა ფლირტი უნდა და ასაკობრივი, აინტერესებდა საპირისპირო სქესი, აინტერესებს ოჯახში რა ხდება, აინტერესებს მზე რატო ამოდის, თვარე რანაირია, ვარსკვლავები როგორია, ცხოველები რას აკეთებენ, ყველაფერი აინტერესებდა, ხო, ნამდვილ მეს. ეს ნამდვილი მე მოწყდა და ზის სადღაცა გვერდზე სკამზე და ისეა გაკეთებული, თითქოს არ არსებობს საერთოდ. იმიტომ ის ნამდვილი მე არ არის მიღებული ამ საზოგადოებაში. ის არის ზედმეტი. და ამიტომ ეს ბავშვი მთლიანად ადაპტაციისკენ წავა და ეხლა ნახეთ რა ხდება, სტატისტიკა არსებობს ამის. რა თქმა უნდა ეს გამოუვალი სიტუაცია არ არის, ესე არ მინდა რომ ჟღერდეს. ხო, უბრალოდ მუქ ფერში აღწერ, იმიტომ რომ ეგრეა. და ეს ადამიანი სცენარი რა არის, შემდეგ რას აკეთებს? ხდება არაჩვეულებრივი ჭანჭიკი ჩვენ სოციუმში. ის მუშაობს ოფისში, ან სამსახურში, იშენებს კარიერას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ცხოვრობს ზუსტად იმ ცხოვრებით, რაც განუმზადეს წინასწარ. ის თავისი ნამდვილი მე, რომელსაც არ შეიძლება აინტერესებდა კალის ფრთები როგორ წარმოიქმნება, უხეშად რო გითხრათ და ეს ახლა რა სისულელია, ხო? რა კალის ფრთები. აი ესეთი პასუხი აქვს სოციუმს და ამ დროს შესაძლოა დარვინი იყო ეს ადამიანი, უხეშად რო გითხრათ. და ზის ოფისში რაღაცებს აკეთებს, მაგრამ ფრუსტრაცია გროვდება, იმიტომ რომ მართლა რაც მას უნდოდა და აინტერესებდა, ის არის გვერდზე გადასმული. და მე ადამიანი არის ესეთ სიტუაციაში, ყველაფერი მაქვს და არაფერი მახარებს. აი მუქ ფერებში რომ მოგიტანოთ. რა საშინელებაა, ხო? ყველაფერი მაქვს, კარიერა მაქვს, ოჯახი მაქვს, არ ვიცი, მანქანა მყავს, შვილები მყავს, ეს მაქვს, ის მაქვს, წელიწადში 2-ჯერ თუ 3-ჯერ თუ სულ მთელი წელი მოგზაურობ, პარაშუტით ხტები, ამაშვრები, იმაშვრები და რას უფრო მეც წვალობ, უფრო ვიფიტები და ვიფიტები. ეს ერთი სცენარი, სადაც ასე თუ ისე ადამიანმა შრომის ჩადება შეძლო, ხო? აი გარედან რაც დაავალეს, გააკეთა და რა თქმა უნდა ამოვიდა იქიდან ნაყოფი, მაგრამ ეს ის ნაყოფია, მე რაც გამისწორდა და მე სიამოვნა, არა. ეს არის რაც გაუსწორდა ბებია ჩემს, ბაბუა ჩემს, პაპა ჩემს, დედა ჩემს, მამა ჩემს, მეზობლებს, ნათესავებს, იმა და ყველანი ტაშს მიკრავენ, მაგრამ მე არა ვარ გახარებული და ეს ჩემი ცხოვრება იყო. ეს წარეა ძალიან. ანუ ესეც დეპრესიის გზა არის. ეხლა მეორე ვარიანტი არის, რომ ეს შემსრულებელი ბავშვი
მაინც გაყოფილი არის შუაზე და კალიის ფრთებზე ფიქრობს ან როგორ არის მოწყობილი კოსმოსი ან ამ ყველაფერზე სიგიჟეაო. ნახე სოციუმია, გაგიჟდა ეს არ არის ნორმალური და უკვე ხმას აღარ იღებს. რატო ილაპარაკებს ახლა ცაზე და ზღვაზე და იმაზე, ხო? ვეშაპებზე, როდესაც ეს სიგიჟე თითლება. ჭკვიანური არის, აი ქართულის მასწავლებელმა დავალება მომცა, ეგ უნდა დავწერო. ხო და აკეთებს ამას, მაგრამ იმდენად ლიბიდო იქ არდევს, რომ აი გამოცდიდა რომ გამოდის ავიწყდება რა. აი ეგრეთ წოდებული ზუბრიაჩკა. ხო და ესეც ითვლება რომ უნიჭოა. აი იცით რა არის აქ ყველაზე დიდი ტრაგედია, რომ ეს ყველა რაც აღწერე ახლა მიკერებული აქვს, რომ უნიჭოა, ზარმაცია, ასეთია, ისეთია, არაფერი მსგავსი მანდ არ არის. საერთოდ. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვცდილობთ ერთ ყალიბში ჩავსვათ არ ვიცი, რამდენი ათასობით და მილიონობით ბავშვი და ისინი ყველანი ინდივიდები არიან. ვიღაცას კალის ფრთები აინტერესებს, ვიღაცას არ ვიცი, ჭიანჭველა როგორ ცხოვრობს, ვიღაცას აინტერესებს ფრჩხილი რატო ეზდება, უხეშად გეუბნებით რა, მეტაფორულად, ხო? და ამ დროს ჩვენ ყველას გვინდა რომ ორშაბათს მათემატიკა, ქართული, ინგლისური, ბიოლოგია და ქიმია აინტერესებდეს, სამშაბათს ერთი და იგივე წიგნით, ერთი და იგივე რიტმით, ერთი და იგივე მასწავლებლით, ერთი და იგივე ახსნით. ეს ვერ იმუშავებს. შანსი არ არის ამან იმუშაოს რა. იმიტომ რომ ესენი ძალიან ინდივიდები არიან და მცენარეები ხო სხვადასხვა ჯიშის ახლა წარმოიდგინეთ კაქტუსი, რომელსაც უყვარს მზე, რაღაც როგორ გითხრათ, ბეგონია, რომელსაც უყვარს მეორადი განათება და წყალი და სიტყვაზე ეს არა ქვია, პალმა, რომელსაც ძალიან უყვარს პირდაპირ მზე და წყალი, ერთნაირ პირობებში რომ დასვა ხო გახმება. ვიღაცა ერთი გადარჩება და ის ერთი არის შეიძლება ვინც კაი ქულა მიიღო, არ ვიცი. საერთოდ ქულა რატო ითვლება წარმატებად, ეგ მეორე უბედურებაა, მაგრამ ეხლა ამ სიგრძე ლაივსაც ვერ ჩავწერ. ხო და ეს კაქტუსი, პალმა და ბეგონია რო ერთნაირად მორწყა და ერთნაირ მზეში ჩააყენო პირობებში, ხო? ანუ იქ არაფერი არ გამოვა. გახმება. შეიძლება სამივე დაიღუპოს. ეგეთი ვარიანტიც არის. იმიტომ რომ მე გადავწყვიტე, რომ ესენი მივაჩვიო ჩემი მორწყვის სისტემას. ამათ რა მორწყვა სჭირდებათ, ეგ კი არ არის ჩემი პრიორიტეტი. ჩემი პრიორიტეტი არის მე როგორც ვწყავ, კეთილი ინებეთ და ეგრე დალიეთ წყალი. გინდა კაქტუსი იყავი და ვინც გინდა თავში ქვა გიხლია რა. აი ჩემი სისტემა. აი ძალადობ მიხდით ამ დროს. ხო და ესეთია სკოლა ზუსტად. აი სად გინახიეთ ახლა სკოლაში ინდივიდუალური მიდგომა. მე არ მინახავს. თუ ვინმეს გინახავთ, ან რესურსი სად არის მაგისი. კიდევ ვიმეორებ, მასწავლებელს დაავალეს, რომ 40 ბავშვი იქ სულ მინიმუმ უსაფრთხოდ ყავდეს მთელი დღე, ხო? ეს გაგრძელება რაც არის, ანუ გაგრძელდა სწავლა, მიმდინარეობს აი ასე და ამრიგად. ერთი სახაზავი უჭირავს ყველას და ამ სახაზავით ზომავენ და აფასებენ. და მე ადრე ძალიან ადრე მაქვს ერთი ვიდეო ჩაწერილი, რომელიც მაგრად გავარდა რა. და იქ რას ვამბობდი, იცით? მაშინ არ იყო თან ვიდეოების ესა ჯერ წამოსული და ერთ-ერთი ძველი ვიდეოა, მე თუ მოვძებნე დაგილინკავთ. და იქ ვამბობდი, რომ სკოლაში შენი ფიქრე მეთქი, რომ უნიჭო ხარ, ერთადერთ რამეს გიმოწმებდნენ, იცით ხო? და იცით რას უმოწმებენ? სისწრაფეს. მხოლოდ ამას. ანუ რაღაცა რიტმია სკოლაში. და პირობითად მათემატიკის ფორმულა 45 წუთის მანძილზე მასწავლებელი არ ვიცი 20 წუთის მანძილზე რო ახსნის, მე უნდა გავიგო 20 წუთში რაც ახსნა, წარმოვიდგინოთ რომ ძალიან კარგად ახსნა. აი კაი მასწავლებლებიც ხო არიან და ახსნა ისე რომ აი ძალიან კარგად რა, მაგრამ ეხლა ამ 40 ბავშვიდან ზოგი ნელა იგებს, ზოგი ჩქარა იგებს, ზოგი საშუალოდ იგებს, ზოგი იგებს და გამეორება ჭირდება, რო არ დაავიწყდეს. ზოგი იგებს ნელა, მაგრამ მთელი ცხოვრება ახსოვს. ანუ ძალიან ბევრი ვარიანტია და შეფასება როგორ ხდება? აი ამ 20 წუთის მანძილზე რო ავხსენი, მეორე დღეს რომ მობზანდები სკოლაში, კეთილი უნდა ინებო და ეს ფორმულა უნდა ხდებოდე, გახსოვდეს და იყენებდე. და ვიღაცისთვის კიდე მოსაწყენია, იმიტომ რომ იმას ერთი ფორმულისთვის ერთი დღე არ ჭირდება. არის ბავშვი, ვისაც მათემატიკის მონაცემი აქვს ცალკე და შეიძლება დღეში 20 და 40 ფორმულა აინტერესებს და მე კიდე ვატენი რომ ერთი ისწავლეო. იმას ასე ვატენი. და ვინც ნელა სწავლობს და ნელი რიტმი აქვს, იმას კიდე ვარცხვენ. ვეუბნები რომ უნიჭო ხარ, აჰა შენ ორიანი, 300-ს დაგიწერო, გადაჩანჩალდე რა კლასიდან კლასში ვამადლი. და ამ დროს პრობლემა იმაშია, რომ მას აქ მე თვითონ მასწავლებელი ვიყავი და ყველა მოსწავლეს აქ თავისი რიტმი როგორ ესმის და თავისი დაკვირვების, აღქმის, მოსმენის და ამ შემდეგ უნარები. რა მე ხა მესმის რომ უტოპიაზე ვლაპარაკობ. თქვენ გონი არ მესმის.
ფროიდსაც უწერია ჩვენ ბავშვობაში ისეთ ტრავმებს ვაყენებთ ადამიანებს, რომ საერთოდ არ ვიცით ადამიანის სინამდვილეში ვინ არის. იმიტომ რომ ეს იგივეა, რომ აი მცენარე დარგო და ზევიდან ხუფი დაახურო. და იმ ხუფის გარშემო რაღაცას იზავს რა, შეიძლება არ გახმეს და აი შემოეხვევა ამ ხუფს ან რაღაც გამრუდდება და გვერდზე წავა, რაღაცას იზავს რა, მაგრამ ეს ხო არ იქნება მისი ნამდვილი ბუნება. ხუფის გარეშე ხო სხვანაირი გაიზრდებოდა. და ამიტომ ესე თვითონ ფროიდი ამბობს, რომ ჩვენ ამას ვერ შევცვლითო, არ ჯერა, მე მჯერა რომ შევცვლით. და ჩვენ ისეთ ტრავმებს ვაყენებთ ადამიანებს ბავშვობაში, რომ ეგ სინამდვილეში რა ბუნების არის, ვინ არის და რა რისი გამკეთებელია, არ ვიცით. წარმოდგენა არა გვაქვს. და ეს მართალია, ასეა. ხო და ეხლა მოვედით უკვე ეროვნულ გამოცდებამდე და ეხლა რა არის კიდე აქ სირთულეები, ნახეთ. ისევ სახაზავის და ისევ გარედან თავსმოხვევის თემა არის. ბუნებას აქვს თავისი რიტმი. ნახეთ როგორ არის გაზაფხულზე, არ ვიცი რაღაც. იღვიძებს ბუნება, რაღაც უძუნწოვარა ცხოველები წყვილდებიან, მრავლდებიან. მერე რაღაც ზაფხულში არის ისეთი პერიოდი, რომ ყველაფერი მოცემულია, საკვებიც აქვთ და სითბო აქვთ და ასე შემდეგ. მერე შემოდგომაზე მოსავალს ვიღებთ ჩვენ და ცხოველებიც აგროვებენ სხვათა შორის საზრდოს, ძალიან ბევრია ეგეთი. ან ყოველ შემთხვევაში ბევრს ნადირობენ და ჭამე რო ქონი დაიგროვონ და მერე ზამთარში გამოადგეთ. მერე ზამთარში რაღაც მიძინებული სეზონია, გადარჩენისთვის იბრძვის ყველა ცივა და ეს ნახეთ რიტმულად მიდის. ასეთივე რიტმი მოცემული არის ადამიანშიც. ადამიანს აქვს სხვადასხვა პრიორიტეტები სხვადასხვა ასაკში. რიტმიდან გამომდინარე. ბავშვობაში რა უნდა უკვე გითხარით, მოძრაობა და კომუნიკაცია. და გარდატეხის ასაკში როდესაც იღვიძებს უკვე და უნდა ჩამოყალიბდეს მისი სექსუალობა, უკვე ეს მოთხოვნილებებიც წამოვა. და ამ დროს სოციუმი ნახეთ რას ამბობს რა ასე ვთქვათ გზას უმზადებს ადამიანს. ხო და ეხლა მე რო ამას აღწერო ეს ცდარია, არ იფიქროთ რომ რეცეპტი მაქვს სწორი რა არის. რეცეპტი არა მაქვს. მაგრამ ეს რომ ცდარია რაც ეხლა მიმდინარეობს, ეგ ზუსტად ვიცი. და რას ეუბნება ხა შენ ეხლა სკოლას დაამთავრებ, მე უმაღლესში ისწავლი, თუ მთლად კარგი გოგო ან ბიჭი გინდა იყო, მაგისტრატურასაც დაამთავრებ +2 წელი, მე იშოვი სამსახურს. სამსახურში რომ მომაგრდები და უკვე ხელფასი რო გექნება, აი მერე შეგიძლია იფიქრო და ოჯახი შექმნა. და იქამდე თუ შენ გინდა რომ კარგი ბიჭი ან გოგო იყო, ასეთი ურთიერთობებისგან, ფლირტია ეს თუ რაღაც სასიყვარულო ურთიერთობა თუ ასე შემდეგ, თავი უნდა შეიკავო. ეს ნაადრევია. ან ზოგიერთ კულტურაში პირიქით არის 14 წლის ახარ და უნდა გათხოვდე. ესეა საჭირო, გაიგე? ანუ გარედან რაღაცა რეცეპტის თავსმოხვევა მიმდინარეობს. მანდაც ესეც ინდივიდუალურია, რა ხდება და როგორ ხდება და როდესაც შენ ახლა არ ვიცი 16 წლის ადამიანს თხოვ რომ მხოლოდ სწავლაზე იფიქროს და ამ დროს მასში ჰორმონები ბობოქრობს, არა აქვს ასე ვთქვათ სივრცე დატოვებული მის სექსუალურ განათლებას და განვითარებას, არც ერთს და სკოლა მიმდინარეობს ისე რომ მე ერთადერთი გაკვეთილი მახსოვს, სადაც ვიღაცები შემოვიდნენ, მოითხოვეს 15 წუთი და არეკლამებდნენ ქალის ჰიგიენურ საშუალებებს. ეს იყო მათი მოტივი, რომ ჩვენ გვეყიდა, არ ვიცი, რომელი ბრენდის ჰიგიენური საშუალება მე-9 კლასში და მოგვიყვნენ, რომ თურმე ქალს აქვს ესეთი და ესეთი პერიოდი, თვის მანძილზე, რამდენიმე დღის მანძილზე ესე და ესე და ასე და ისე. 15 წუთი ისაუბრეს მენსტრუალურ ციკლზე, მერე გაარეკლამეს ისა თავიანთი ბრენდის ჰიგიენური საფენები თუ აღარ მახსოვს რა იყო და წავიდნენ. ამის მეტი მე სკოლაში თქვენ თუ გახსოვთ მითხარით, რაიმე ახსნა, გინდა ჩემი სხეულის, გინდა მამაკაცის სხეულის, გინდა სქესობრივი კავშირი რა არის, როგორია ჰიგიენა რა არის, ჯანმრთელობა რა არის, გადახრა რა არის, სიფრთხილე სად არის საჭირო, ესენი არ მახსოვს. ჩემს ერთ მეგობარს კიდე რომელიც თურქეთში სწავლობდა ახსოვს, მაგრამ ვაი მაგ დამახსოვრებას, იმიტომ რომ შემოვიდნენ. და დაახლოებით მე-7-მე-8 კლასელ ბავშვებს ისე აუხსნეს ეს ყველაფერი, რომ შოკი მიიღო ეს ბავშვებმა და ტრავმები. ანუ ახსნილია და ვაია, არ აუხსნი უია, ძალიან საფრთხილო საკითხია ეს და ბავშვები გამოვიდნენ შეშინებულები, რომ ეს რა ხდება ჩვენ თავს, თურმე რა ყოფილა ეს სქესობრივი კავშირი და საერთოდ არ გვექნება ცხოვრებაში მსგავსი არაფერიო გადაწყვიტეს. ისე აუხსნეს და ისე შეაშინეს. სულ დაავადებებზე და უბედურებებზე ელაპარაკნენ, ესე იგი, დაშოკეს ბავშვები რა. ეს კიდე მეორე უკიდურესობა.
ხო და ბევრი რო არ გავაგრძელო, არ ვიცი, აქ ზუსტად ვერ ვიტყვი რა არის, აქაც ალბათ თავისუფლებაში და კრეატივშია გამოსავალი და ინდივიდუალიზმში, მაგრამ ძირითადად ესე იგი ესეთი მოთხოვნაა 16-17 წლის ასაკში ადამიანმა აბსოლუტურად მოთოკოს თავისი ეს ბუნებრივი ჰორმონალური ფონი და მთლიანად მიმართოს ეს სწავლა-განათლებაზე და ასე შემდეგ, შედეგს არ იძლევა და რა ხდება? ისევ და ისევ ფსიქოლოგიიდან რო გითხრათ, ანუ რაც მართლა აინტერესებს და რაშიც არის დრაივი, ის თუ აიკრძალა და გვერდზე სკამზე თუ გადასვა, ისევ მივიღებთ ადამიანს, რომელიც როგორ გითხრათ, მოვალეობის მოხდის მიზნით რაღაცას აკეთებს რა. იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი სასიცოცხლო მოტივი ჩაიკლა. ეს არის ცუდი შემთხვევა, მაგრამ ეს შემთხვევა საკმაოდ ხშირია. ამას მერე დაემატება რელიგიური სწავლება. არ გვეყოფოდა ეს და კიდე რელიგიური სწავლება დაემატება, რომ ეს ყველაფერი ეშმაკისგან არის, სატანისეულია, ჯოჯოხეთში მოხდება, ეს მოუვა, ის მოუვა და რაც მთავარია თუ არ მოთოკა და თუ არ იმას ქნა და ამას ქნა, ხო, იქნება რაღაცა საშინელი ადამიანი, გარყვნილი და თახსირი და ასე შემდეგ. და გესმით რამხელა ძალადობა არის, რომ ანუ აჯერებენ, რომ ეს თუ რაღაც მათრახის ქვეშ არ მოიქცია თავის-თავი, ის იქნება მკვლელი, მოძალადე, რაღაცა საშინელება რა. ჩვენი აღზრდა ასეა მიმართული. ხო და ამ ყველაფრის მერე გავა ეს ბავშვი რაღაცნაირად ამ ეროვნული გამოცდა თუ არ ვიცი სხვა სისტემებში სხვა მისაღებები თუ რაც გნებათ რაღაცა გამოცდაზე და აი ამ სტრესის და იქ კიდე მერე აღარ აღწერ რომ ზოგი ოჯახში ძალადობის მსხვერპლია, ზოგთან ეკონომიკური სისტემა ისეა, რომ ნახევრად ნაშიმშილებია ბავშვი და იქ გამონაცვალი ტანსაცმელები აცვია და საქართველოში აღარ მახსოვს 200 თუ 300.000 ბავშვი შიმშილობს ოფიციალურად, არ ვიცი თუ იცით ეგ. იქ რაღაც როგორ გითხრათ ქუჩაში კონფლიქტებში არის, იმიტომ რომ ვიღაცები დანებით დადიან და იქ რაღაც არ ვიცი პოლიცია დაძდევს რომ აბა 1 გრამი პლანი თუ იპოვა სადმე და ნუ რაღაცა სრულ კოშმარში და კატასტროფაში არის ეს ბავშვი რა. არ ვამუქებ სხვათა შორის, აი დეტალურად აღწერ უბრალოდ რა ხდება. და ამის ერთი კარგი და ძალიან სამწუხარო და ტრაგიკული სიმბოლო არის, არ ვიცი თუ გახსოვთ 15-16 წლის ბიჭი, რომელმაც სკოლის კედელს წააწერა, რომ ამ ცხოვრების დედაცო. აი ესე მივიდა და დიდი ასოებით დაწერა ამ ცხოვრების დედაც. აი ესე და თქვენ ალბათ გახსოვთ მერე რა მოხდა, ხო? გამოუძახეს პოლიცია, წაიყვანეს პოლიციაში, დაუწყეს რომ შენ დააზიანეს სკოლის შენობა და გააფუჭეს სკოლის კედელი და აი ესეთი უძდელი და თავხედი ხარ და დაკითხვაზე მიაწვნენ და ასე შემდეგ და მე ახლა კითხვა მიჩნდება. რომ თუ ისწავლეს წერა-კითხვა ამ ხალხმა, ამ სკოლაში და ასეთი განათლებულები რო არიან ამ სისტემიდან გამომდინარე, კედელზე რო ეწერა რომ ამ ცხოვრების დედაც, შინაარსი რატო ვერ ამოიკითხეს და რატო დაიწყეს ფიქრი იმაზე, რომ კედელი დაზიანდა. იცით რატო? აი წეღანაც აღწერე მაგ პროცესის გამო. ეგენიც მსხვერპლები არიან, მე კი არ გამსჯი ახლა. ანუ იმის ნაცვლად რომ ანალიტიკა ყოფილიყო, ან ემოციური ინტელექტი ყოფილიყო ჩართული, ან რაღაცა ყოფილიყო, რომელიც ცოცხალია, ხო? რობოტული მიდგომა, კედელი გაფუჭდა, საღებავი მიესხა, რაღაცა ბავშვმა კანონი დაარღვია, თუ წესი დაარღვია, ვიძახებთ პოლიციას. всё. და აი ესეთი სისტემები არის ზუსტად იმ ხალხს რო იარაღებს აძლევს ხელში, მე 17 წლის ბავშვებს რო ცხრილავენ ქუჩებში. და ასევე იმ ხალხს მე მაგალითად გუშინ მგზავრობდი და იმაზე რა ქვია გზატკეცილზე 200-ით მოდიოდა ადამიანი. დარწმუნებული ვარ რომ მას მართვის მოწმობა აქვს. ეჭვი არ მეპარება. 200-ით ჩაიქროლა და თან წინ მახსოვს რომ რაღაც მომენტში მოტოციკლეტი მიდიოდა. გესვით ხო, მოტოციკლეტით რომ მიდიხარ და უცებ უკან 200-ით მანქანა მოდის, რომელსაც წამებში დაინახავ. 2 წამი გაქვს ალბათ სანამ დაინახავ. მანამდე ვერ ხედავ. რა შეიძლება მოსულოდა იმ მოტოციკლისტს, ხო? ანუ ღვთისანაბარა იყო ფაქტიურად იმხელა გზატკეცილზე, ესე გამოვიდა. და აი ესეთ სისტემაში ამის გამო ვცხოვრობთ, რომ ადამიანის ნამდვილი ინტერესი და ავთენტური მე რო გვერდზე სკამზე გადავა და სხვადასხვა მეთოდებით რაღაცა ასაკში რო თავს დაიცავს და ეს მე მთელი ცხოვრება შეიძლება გაგრძელდეს, ხო? ვიღებთ რას, რომ ადამიანი აკეთებს რაღაცებს, მაგრამ უგულოდ. და უგულოდ კონცენტრაციის გარეშე ზედაპირული კეთება, ზუბრიაჩკობა ეგრეთ წოდებული, არის ჩვენი ცხოვრების სტილი. ყველაფერი გარშემო რასაც იყურებით, აგებული არის ზუბრიაჩკობით. და შედეგსაც ვიღებთ. ყველაფერი არა საბედნიეროდ, მაგრამ დიდი ნაწილი რა. ხო და შედეგსაც აგერ სახეზე ვიღებთ. 16 წლის ბიჭი შეიწირა სისტემამ, ხო?
თავისუფლად შემიძლია ამის თქმა. და იქ დანარჩენი ხალხიც არ არის ჯალათები. ისინიც სხვადასხვა ტიპის გაზომბების თუ რაც გნებავთ, ამის მსხვერპლი არიან. ესეთი ვითარებაა. ეხლა გამოსავალი რაშიაო თუ ვიღაცებმა დამიწერეს რომ ვინც კაიქულა მიიღო იმათ და რაღაცეები რა. ეხლა ინდივიდუალიზმი საბედნიეროდ არსებობს, რაც არ უნდა გააკეთოს გარეთ სოციუმმა, თუმცა არის ქვეყნები, სადაც ინდივიდუალიზმი საშიშია სიცოცხლისათვის. ჩვენთან ჯერჯერობით ალბათ სიცოცხლისთვის საშიში არ არის, თუმცა დამაზიანებელი არის ხოლმე საკმაოდ. როცა ნაცრისფერი არ ხარ, ჩვენთან ეს სახიფათოა. მაგრამ ნუ თლათ ირანივით თუ არ ვიცი, ირანი შევა სიმბოლოა უკვე ამ ყველაფრის უბრალოდ. იმის გამო რომ თმა გამოგიჩნდა, თავს არ გაჭრიან რა. ეს ჯერჯერობით ასეა. მე არ ვიცი რა იქნება. ეხლა რაღაცა ორგანიზაციები იქმნება, სიწმინდე უნდა დაიცვან, რაღაცა ღირსება უნდა დაიცვან. აი ესეთ რაღაცებზე საუბრობენ და რეალურად აგრესიის გადმონთხევა უნდათ. ფსიქოანალიზი თუ გაინტერესებთ. თანაც ისეთი რა შეფუთულად, რომ აგრესია ამდენი რომ დაგროვდა ეხლა ეგ მეორე საკითხია რომ სკოლის და სოციალური სისტემის მიერ ესე გაზრდილ ადამიანში რამხელა აგრესია და ბრაზია ჩაგროვილი. ამდენი ფრუსტრაციის ფონზე, ხო? იცით რა, ძალიან სიცოცხლის უნარიანები ვართ, თითოეული ჩვენგანი და ამიტომ დაუწერე იმ ბავშვს, რომ არ დაგავიწყდეს, რომ უნიჭიერესი ხარ. იმიტომ რომ აი ამ სისტემაში ხარ შენ გაზრდილი და არ ვიცი რა ქულა მიიღე, მაგრამ საერთოდ რო ქულა მიიღე და გამოცდაზე გახვედი და ცხოვრებაში რაღაცის მიღწევა ჯერ კიდე გინდა და გულში ოცნებას ატარებ. როგორ გითხრა, ჯერ კიდე სუნთქავ საერთოდ და ცოცხალი ხარ და ასე შემდეგ, აი ძალიან ისე აი ერთი გადასახედიდან ყვები ახლა, მაგრამ ეს გადასახედი ისეთივე რეალურია, როგორც ამისი მეორე პოლარული გადასახედი, ხო? ამ სიტუაციებში და ამ ყველაფერში რომ შენ როგორც პიროვნება ცდილობ რომ განვითარდე და წინ წახვიდე ამა თუ იმ გზით, რაც შენ ახლა გესახება, ნუ ეს არ ვიცი, რამხელა სიცოცხლის უნარიანობის სიმპტომი და ნიშანია, ხო? ამიტომაც კი თითოეული მათგანი არის უნიჭიერესი. ეხლა ასევე ვიტყვი ესეთ ფენომენს, რომ ძალიან ნიჭიერ ხალხს სისტემა ვერ გუობს ხოლმე, არსებობს ესეთი ზენიჭიერი, ხო? ეგეთი შემთხვევაც, რომელიც ისეთივე წევრია ჩვენი სოციუმის, როგორც თქვათ, ანალიტიკის ნაკლებად მქონე, მაგრამ სხვა ნიჭების მქონე ადამიანი. ეგ ძალიან ბევრი ნიჭი შეიძლება ქონდეს ადამიანს. ხელოვნების თუ ცეკვის თუ კინესთეტიკის თუ გნებავთ, არ ვიცი, ინტუიციის თუ უბრალოდ ემპათიის ნიჭი თუ ემოციური ინტელექტის ნიჭი, კონტაქტის ნიჭი, ხელით რაღაცის გაკეთების ნიჭი, სპორტული ნიჭი, ამის ნიჭი, იმის ნიჭი და ეხლა სკოლაში რო ფასდება ეს, ფასდება ქართულით და მათემატიკით და მძიმეა. შეიძლება რაღაცაში არის უნიჭიერესი, მაგრამ ის სკოლაში არ ჩანს, ხო? ეს იგივეა, რომ ციყვი შეაფასო ცურვით და თევზი ფრენით და ასე შემდეგ. ხო და ეხლა რა ხდება ხოლმე? ამ ყველაფერიდან გამომდინარე, ამის სტატისტიკაც არსებობს. ძალიან ხშირად ხუთოსანი ბავშვები, რომლებიც სკოლაში ხუთოსნები იყვნენ და ეს ნიშნავს, რომ მათ გარკვეულწილად უარი თქვეს საკუთარ თავზე და ადაპტირდნენ მაქსიმალურად გარემოსთან. ამ ადაპტაციის გამოვე მთელი ცხოვრება არიან მომსახურე პერსონალის როლში, ბიზნესში და საქმეში. ძალიან ხშირად არიან ასე და ხელფასზე დამოკიდებული ხალხია. იმიტომ ხელფასი არის აი იმ ხუთოსნობის და იმ ათოსნობის ჩანაცვლება. ადრე 10-იანს ვიღებდი, ეხლა არ ვიცი, 5000 ლარს ვიღებ ხელფასს, მაგრამ ეს ხელფასია, ნახეთ. 4-იანებს ვინც იღებენ, ეს უხეში სტატისტიკაა, მაგრამ დაახლოებით ესეა. 4-იანებს ვინც იღებენ, როგორც ჩანს, ეს ადამიანები მთლად ვერ გადაიყვანეს სისტემის ჭკუაზე. აი ეს პერსპექტივაც მინდა რომ შემოგთავაზოთ რა. 100%-იანი არც ეს არ არის, მაგრამ მიახლოებით ესე. აი 4-4-ოსანია, ხო? ეს შესაძლოა არის ადამიანი, რომელიც ინარჩუნებს ბალანსს, აი რომ ამბობენ work-life balance. მუშაობს კიდეც და აი კეისარს უხდის კეისრისას, მაგრამ აი როგორ გითხრა რა, მთელ თავის არსებას ამაში არ აქსოს და დატოვებული აქვს სივრცე თავისთვის, რომ რაღაცა თვითონაც იარსებოს და იცხოვროს. რაღაც ნაწილი. რაც შეეხება სამოსნებს და ოროსნებს, არის შემთხვევები, რომ ზუსტად ამ კატეგორიაში არის ლიდერი ხალხი, რომელიც ძალიან დიდ წარმატებას აღწევენ ცხოვრებაში, ქმნიან თავის საკუთარ, არ ვიცი, საქმეს, ბიზნესებს თუ გარღვევებს აკეთებენ სამეცნიეროს და ასე შემდეგ. და აღსანიშნავია, ასეთი კატეგორიის ხალხიდან მაგალითად ვერდი, რომელიც კონსერვატორიაში არ მიიღეს, კიდე შეიძლება მოყვანა მაგალითის, თუ არ ვცდები ტესლა არის ეს.
რომელზეც დედას მისწერეს, რომ ეს არისო, რა გონებრივად ჩამორჩენილიაო და გაიყვანეო სკოლიდანო. იმიტომ რომ ისო ის არისო რა, ანუ საწოდავიო რა, მოკლედ გონებრივად შეზღუდულიაო და ეგო ვერ ისწავლისო. ესე მიწერეს დედას. მე მგონი ტესლა არის, აი ან შეიძლება სხვა არის. ასეთივე დონის მაღალი მეცნიერი არის, მოკლედ, რომელიც გარღვევები გააკეთა. და ასე შემდეგ რა. ეს ძალიან ხშირი შემთხვევა არის და ისედაც ფსიქოლოგიური გადასახედით თუ გაინტერესებთ, ადამიანი რომელიც სკოლაში 3 ოსნობს და 2 ოსნობს, იცით რას ეჩვევა? ერთ ძალიან დიდ უნარს იმუშავებს რა, აქვს ყოველ შემთხვევაში ამისი შანსი. ის ეჩვევა ფრუსტრაციას, რომ შენ სისტემას არ მოწონხარ და არ ევასები და გიწევს ორიანს. მაგრამ შენ მაინც არსებობ ხარ. მოგივიდა რამე? არაფერიც არ მოგივიდა, ცოტა შეიძლება გულმა რეჩხი გიყო რა, რომ აი მე რამდენად მიიღე ეს ორიანი. მე ბავშვებმა გაიცინეს თუ რა გააკეთეს, არ ვიცი. მაგრამ ამ დროს როცა შენ ამდენი სამიანი და ორიანი მიიღე და ამდენი ფრუსტრაცია აიტანე, ხო? ამტანი ხდები. და ეს ამტანობა ბიზნესში მაგალითად არის გადამწყვეტი ერთ-ერთი თვისება, რომ საკუთარ რაღაცას რო ადამიანი ავითარებს, მუდმივად მოდის დაპირისპირება. ეს არა, ის არა, ნაგავი, საკუთარი გზის გაჭრას გამუდმებით მოყვება დაბრკოლებები და ეს ადამიანი, ვინც ახლა ორიანები და სამიანები მიიღო და სულ გარიცხვაზე იყო საქმე და ჯიკავი იყო და ისა ფსიქოლოგიურად სამაგეროდ გაძლიერდა. მისთვის ახლა ორიანის მიღება სახუმარო თემაა. აი ახლა 5-3 ბავშვს რო ორიანი დაუწერო, ანადგურებ რა, აი განადგურებული ზის, ტირის, ცხენია, საჩაძრეს არიცის, ვაი და ოროსანი ტიპები რო სხედან იქა კლასში, მე თვითონ მახსოვს ეს კატეგორია, ხო? ორიანი მიიღე, კარგით მას, აი ესე უბნებიან, გაღიმებულები. მადლობა მას, შეიძლება ირონიაც გამოურიოს, ნახე? ანუ, რა თქმა უნდა, მტკივნეულია და საერთოდ ჩვენ თუ გვინდა ადამიანი განვითარდეს, შეფასების სისტემა საერთოდ ამოსაღებია. ედისონი, ხო, აი მაგას ვფიქრობდი, ზუსტად თომას ედისონი ხო არ იყო, მადლობა თამო. რომ საერთოდ ამოსაღებია შეფასების სისტემა, იმიტომ რომ ადამიანს ნახეთ არ ჭირდება და ეხლა ერთ ცდას მოგიყვებით მეცნიერულს და ამით დავასრულებ. ადამიანს არ ჭირდება მის საყვარელ საქმეში წახალისება. ეგ არის ტყუილი. წახალისება სიტყვა უკვე გულისხმობს, რომ რაღაცა არ ეხალისებოდა აშკარად რა. ხო და რა გვინდა ჩვენ რომ მაინდამაინც ის ვავითაროთ ჩვენ თავში, რაც არ გვეხალისება. აი ეს ხო ძალიან დიდი შეცდომაა რა. ყველას რაღაცა ეხალისება, ადამიანი არ არსებობს ბავშვი მით უმეტეს, რომელსაც რამე არ ეხალისებოდეს და ეხალისება ამ ხალხს ძალიან ბევრი რამის გაკეთება. სრულიად უსასყიდლოდ. ეხლა მაგაზე ჩაატარეს ფსიქოლოგებმა ესეთი საინტერესო ცდა. მოკლედ, სადღაცა მეორე თუ მესამე კლასელი ბავშვები იყვნენ და ყველა მაგასაკის ბავშვი ხატავს რა, სრული უმრავლესობა რაღაცებს ხატავენ და ეგეც ხო გვახსოვს, რომ პიკასო როგორ აფასებდა მათ ნახატებს, იმიტომ რომ ავთენტურია ძალიან. ძალიან საინტერესოდ თავის გადასახედით ხატავენ. ეს ნახატი აუცილებლად გადმოგცემს რა დახატა. რა თქმა უნდა, კრიტიკას ვერ უძლებს, რომ ესე უნდა დაეხატა, ისე უნდა დაეხატა, იმიტომ რომ ეგ ბავშვთან ჯერ არ არის. როგორ უნდა დაეხატა და მონასმი როგორ უნდა ქონოდა და პალიტრა ეგ არ ვიცი, მაგრამ ძაღლი რო ხატია, შენ ხვდები რომ ძაღლია რა. ეგ არის მთავარი ალბათ ნახატში. რომ შენ ხვდები რა არის, რა გადმოგცა. ხო და თანაც აუცილებლად ხატავენ იმას, რაც აინტერესებთ. არ ვიცი, მზე დავხატე, ოჯახს ხატავენ, იმიტომ რომ ოჯახი აინტერესებთ ხოლმე დედა, მამა და შვილები. ხატავენ რაღაც როგორ თამაშობენ ბავშვები საქანელაზე, ველოსიპედზე, ამაზე, იმაზე. როგორც შეუძლიათ, ყოველ შემთხვევაში მართლა რაც აინტერესებთ, ნახე, იმას ხატავენ. იმიტომ კი არ ხატავენ, რომ ეს გაიყიდება და იმას მოეწონება და ამას არ ვიცით ეგ, არ აინტერესებს ბავშვს რა ის. და ნამდვილი გენიალური მხატვრობა ზუსტად ეგრე იბადება. მე რა გამისწორდა და მე სიამოვნა და რამ დამაინტერესა მიმიზიდა რომ დავხატო. აი მონერო მიიზიდა მაგალითად წყალქვეშა მცენარეებმა, ხო? ფაქტია. ხო და ეხლა რაც და ჩაატარეს ამ ფსიქოლოგებმა, რომ ამ ბავშვებს დაუნიშნეს ხელფასი. ხატვა ალბათ ერთ-ერთი საგანია სკოლაში, რომელშიც ნიშანს არ წერენ, ან თუ წერენ, ყველა 5-იანს იღებს ხოლმე რა. ეხლა სკოლაში ხატვა ისეთი თემაა, ხატვის გამო კლასში არავინ ჩარჩება და გამოცდაზე არავინ ჩაიჭრება, ხო, რა შედარებით თავისუფალი საგანია, ხატავენ ეს ბავშვები, ძალიან უყვართ ხატვა. ყველას. ხო და დაუნიშნეს ამ ფსიქოლოგებმა ამ ბავშვებს ხელფასი.
და მისცეს დახატეთო და აი ერთ ნახატში არ ვიცი $2, ორ ნახატში $4, სამ ნახატში $6 და დაიწყეს ამ ბავშვებმა კიდე მეტი და მეტი ხატვა. აი ამ წახალისების გამო. და ერთი თვე აძლიეს ფული და ერთისთვის მე უთხრესო, იცით რაო, მორჩაო პროექტიო და ვეღარ გადავიხდით ფულსო. რა ვქნაო? ხო და იცით რა მოხდა? ბავშვებმა შეაჩერეს ხატვა. ყველა მათგანი გაჩერდა პროტესტის ნიშნად, რომ აღარ უხდიდნენ ფულს. და ის დრაივი, რის გამოც ისინი თვითონ დამოუკიდებლად ხატავდნენ მანამდე, ხო, მოკვდა. და ეს რას ნიშნავს? შეფასებამ ნამდვილი ინტერესი მოკლა. შეფასებამ და ანაზღაურებამ მოკლა ის ძირეული ინტერესი მათში. რომ, რა თქმა უნდა, მე დროთა განმავლობაში ალბათ აღუდგათ, იმიტომ რომ ადამიანი თავის ბუნებას მაინც უბრუნდება ხოლმე, ვერსად გაექცევა. მაგრამ ფაქტია, რომ შედეგი ეს მიიღეს, ერთისთვის მერე ეს რომ შეწყვიტეს, იმათ კიდე შეწყვიტეს ხატვა. ხო და ეს არის დამაფიქრებელი. იმიტომ რომ ყველა ვინც იქ ჯგუფში ანტითეზა დამიკომენტარა, დამიწერა ესეთი რამ. და ზარმაცები რო არიან და რო არ აინტერესებს სწავლა და რო არ უნდათ სწავლა და მე ვკითხე რომ აი ზუსტად ეგ არ არის საინტერესო, როგორ მოხდა? როგორ მოხდა რომ არ აინტერესებს სწავლა? პირველ კლასში შემოვიდა და ესა რა ქვია, თევზი რატო დაცურავს, ჩიტი რატო ჭიკჭიკებს, მზე რატოა მოყვითალო მოთეთრო, იქ რატოა, ეს რატოა, ის წვანე რატოა, ეს ფოთოლია, ფოთოლი რატო ქვია, ფუზე რატო იწყება ფოთოლი და თუ რას ნიშნავს და აი ესე პულიმეტივით ისვრიან, აი მართლა, ტყვიამფრქვევით ისვრიან კითხავს ბავშვები, ვერ გააჩერებ. ისეთი დაინტერესებულები არიან და ის გრძნობა მახსოვდა. იმ დღეს ფიქრობდი. აი პირველ კლასში რო წავედი და ჩანთა რო ჩავალაგე ლამაზად და რაღაცა რვეულები და მოვემზადე რო აი ნახე ხა უნდა ვისწავლო და იცი და ყველასა აქ ეგ. აი მე არ ვიცი ბავშვი ვისაც ეგ არა აქვს და რა ხდება მე ხო საინტერესოა რომ ამხელა ენთუზიაზმი, მოტივაცია, ინტერესი და სურვილი ისე კვდება რომ ზარმაცია, გავიგე რომ ზარმაცია. და როგორ მოვიდა აქამდე რომ ზარმაცია? და მეწაღან აღგიწერეთ ეგ გზა. რა თქმა უნდა ზარმაცი იქნება, სიზარმაცე გაბჭყალებში არის ზუსტად ის რა შენიშნასაც დეპრესიულ ხალხს აძლევენ, რომ არ აქვს ცხენია კიდე წევ ხარ კაცო, როგორ გეზარება ყველაფერი, ნახე ცხოვრება მშვენიერია და ესე ელაპარაკებიან რა. გარედან ეგრე ჩანს რომ ზარმაცია და სინამდვილეში დეპრესიის გზაზე არის შემდგარი ადამიანი, წარმატებით კიდევ ერთი. როგორც ბევრი სხვა დანარჩენი. ხო. ბავშვები მაინც პოულობენ ხოლმე საყრდენებს, რომ დეპრესიაში არ ჩავარდნენ, მაგრამ ჩვენ გარედან იმის ნაცვლად, რომ ამაზე თვალი აგვეხილოს და რამე გავაკეთოთ. და ეს რამე იცით რა მცირედ იკმარა ზოგჯერ. აი, ეხა ხო ისე ჩანს, რომ მთელი სისტემები ამოსაყირავებელია და ეგ მართალია. ამოსაყირავებელია კი. მაგრამ ზოგჯერ კმარა ერთი კარგი მასწავლებელი. ერთი ემპათიური მშობელი. ერთი სანდო მეგობარი. ერთი კეთილი, არ ვიცი, მოძღვარი გნებავთ, ერთი მაგალითი ირგვლივ, რომელსაც პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ხედავდა პატივსცემ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდი რესურსი აქვს ადამიანს და ის ერთი სიტყვა ერთს რო ამბობ, ზოგჯერ კმარა, რომ დეპრესიის ნაცვლად წავიდეს კრეატივში. რომ თვით დაზიანების და ამხელა პასუხისგებლობის შეტენის მაგივრად, რომ მე ჩავიჭერი და მე მივიღე ცუდი ქულა და მე ვარ უნიჭო და მე ვარ ზარმაცი და ამას ხო ატენის ყველა გარედან და იტენიან ბავშვები, თქვენ რა გონიათ? იჯერებენ ამას, იმიტომ დაუწერე, არ დაიჯეროთ ეგ მეთქი. ხო და ასეთი თვით შეფასება რომ მაქვს ხა, რომ ასეთი საშინელება ვარ. აი რა შეიძლება მაქედან კონსტრუქციული ამოიზარდოს, ხო? ანუ ეს არის მძიმე თემა. ხო და ეხა დაპირებისამებრ ის რომ მოგიყევით, როგორ შეუჩერეს ბავშვებს ხატვის სურვილი, აი მანდ მოვჩები ახლა, ხო მოგიყევით ეგ ცდა. ხო და რა ვიცი, თქვენი რეზონანსი რაც არის, იგიც დამიწერეთ. მე ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან ახლა მე თვითონ ვიყავი 5-სანიც ვიყავი, სისტემის მიმდევარიც ვიყავი, 30 ლარი ხელფასიც მქონდა ძალიან დამსახურებულად და ასე შემდეგ და ნუ მე ერთ დღესაც დავიწყე მაქედან ასე ვთქვათ გამოსვლა. მაგრამ ერთადერთი რაც ჩემს შემთხვევაში, ძალიან ინდივიდუალურ შემთხვევაში სოციუმმა რაღაცნაირად ვერ გამიჩერა თუ ვერ ამიკრძალა, იყო რომ მე რაც მაინტერესებდა ის მაინც მეკეთებინა. და ესეთი რამე იყო ჩემ ცხოვრებაში, თქვენ წარმოიდგინეთ, ხელნაკეთი ნივთების გაკეთება ბავშვობიდან.
ეს არის ჩემი და მე ძალიან მაინტერესებს დარწმუნებული ვარ თითოეული თქვენგანი ვინც ახლა ფუნქციონირებთ არ ვიცი სამსახურში მიდიხართ, მოდიხართ, არ ვიცი ცხოვრებაში თუნდაც დილას ერთი ჭიქა ყავა გიხარიათ. ანუ არის რაღაც თქვენში ჯერ კიდე საბედნიეროდ და უმრავლესობა ასე არის, რაც ცოცხალია, ხო? მე თითოეული თქვენგანის აი გასაღებები მაინტერესებს, რითი შეინარჩუნეთ ეგ აი ამ მომწამლავ ტოქსიკურ გარემოში. თუ გამიზიარებთ, გამიხარდება. აბა ლამაზი დღე.